ფრისკოდი ბრუნდება პირდაპირ ეთერში, ბრუნდება დასკვნითი ნაწილით, წიგნის საჯაროდ კითხვის დღეზე ვსაუბრობთ და გადაცემის მესამე ნაწილის სტუმრები, მწერლები, ეკატერინე ტოგონიძე და ბესო ხვედრიძე, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. ხო, ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ როგორც წინა ორ ნაწილში აღინიშნა, ეს არის წიგნის საჯაროდ კითხვის დღე და ემოციების გაცვლის დღე, ხო? როგორ აღიქვამს მკითხველი იმას, რასაც უკითხავს საჯაროდ მსმენელს. საინტერესო ამ შემთხვევაში თქვენი პერსპექტივა, მწერლების ჩართულობა აი ამ პროექტში, ამ პროცესში და ის პასუხისმგებლობა, რომელიც გეკისრებათ. გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის, ამ დღის გაშუქებისთვის. მართლა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღეა და დღეს გაზაფხული მოვიყვანეთ, თქო ესე ვხუმრობდით, უბრალოდ ორგანიზატორებს ეუბნებოდით ქათინაურად, იმიტომ რომ ამინდმაც ძალიან შეგვიწყო ხელი. ქუჩაში ზოგადად აი ესეთი ტიპის ღონისძიება იოლი ნამდვილად არ არის. არის ხმაური ძნელია, ყურადღების მოკრება, მაგრამ ყოველთვის მუხტი მოდის ხალხისგან და იქ შეკრებილ ადამიანებმა მართლა მაქსიმალურად სიმყუდროვე რაც შეიძლება რომ ქუჩაში შექმნეს. იყვნენ საგანგებოდ მოსული ადამიანები და ასევე გამვლელები, ტრანსპორტიდან ჩამოსული ადამიანები, რომლებიც უბრალოდ ჩამოგვიერთდნენ და იდეა ზუსტად ეს არის, რომ აი ესე სპონტანურად ქუჩაში თუ ზოგადად მკითხველი მიდის წიგნთან, ამ შემთხვევაში წიგნი მივიდეს მკითხველთან, თან მივიდეს საჩუქრად, თან ჩართოს ამ ღონისძიებაში, რომელიც საჯარო კითხვას გულისხმობს, მაგრამ ასევე გულისხმობს ხმამაღლა კითხვას და ეს ხმამაღლა კითხვა კიდევ სულ სხვა რამეა, რა, სად გულში წაკითხული, შენთვის წაკითხული და სად ესე გაზიარებული და რაღაცა იმ დიდი სინერგიის წამომღები, რომელიც ხმამაღლა წაკითხვით, მსმენელის რეაქციით, ემოციის გაზიარებით იქმნება. და ამდენად დღევანდელი დღე მართლა ძალიან კარგი გამოვიდა, მე მგონი. ყოველ შემთხვევაში ის თვითონ ადამიანები, ვინც წიგნით დასაჩუქრდნენ, აი ესე შემთხვევითი წიგნები იდო ისე, რომ ყდა არ ჩანდა. შესაბამისად, შემთხვევითობის პრინციპით იღებდნენ, ასევე შემთხვევით შლიდნენ და ზოგჯერ ნუ აი ესეთი ფრაზები ამოდიოდა, რომ პირდაპირ აი ძალიან კარგ საზრდოს იძლეოდა, იმიტომ რომ რომანიდან და სკელტანიანი წიგნიდან ძნელია, ხო, რომ ფრაგმენტით წიგნის არსი და სული იგრძნო. მაგრამ მე მგონი განწყობა შეიქმნა სრულყოფილად. ძალიან საინტერესო. კი ბატონო, მე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება მინდა გავაკეთო საჯაროდ კითხვასთან დაკავშირებით. ბევრი ვიწრომია ინტერნეტში, ჩემი ხო გჯერათ, კიდევ უფრო სანდო Google-ია ალბათ და შეგიძლიათ გადაამოწმოთ. კაცობრიობა მოგეხსენებათ, ძალიან განვითარების ძალიან ბევრი ეტაპი გაიარა, მენტალურ განვითარებას გულისხმობ და აღმოჩნდა ჩემ და გასაკვირად, რომ მე-14 საუკუნეში მოხდა ძალიან დიდი ნახტომი ადამიანის მენტალში და ეს უკავშირდება სწორედ კითხვას და ხა ახსნი ზუსტად რაშია საქმე. ესე იგი, მე-14 საუკუნეში, ჩემთვის სასაცილოც იყო ამის აღმოჩენა, ძალიან სასაცილო იყო, მე-14 საუკუნეში თურმე პირველად ადამიანი მიხვდა, რომ ტექსტის ხმამაღლა კითხვა შეიძლება. ჩუმაცა კითხვა შეიძლება. იქამდე ყველაფერი კითხებოდა ხმამაღლა. ანუ იქამდე მხოლოდ საჯაროდ კითხულობდა ადამიანი, რაც კი ხელთ ჰქონდა და უბრალოდ ადამიანის გონება რაღაცნაირად მომწიფდა იმისკენ, რომ შეიძლება ამ ყველაფრის ჩუმად კითხვა. ნუ ეს რაღაცნაირად უკავშირდება ალბათ ეს ყველაფერი იმას, რასაც რაშიც მონაწილეობთ დღევანდელ დღეს. აი ერთი დღით ვუბრუნდებით, ესე იგი ძველ დროს წასულს. კი ბატონო, ძალიან კარგი ესეთი ზეიმი ჩატარდა. ასე ვთქვათ, მახსენდება ჩემი ბავშვობა, აი ეს ჩემი პირველი საჯარო კითხვა, როგორც კი კითხვა დავიწყე, მაშინვე გაწამებული მყავდა ის ადამიანები, ვინც ტიქთან მიმიყვანა, დედა, мама, ბებია, ბაბუა, საყვარელი მამი და დავზრდები და ხმამაღლა უკითხავდის ნოდა ლუბაძის მებია იყო და ილარიონს და მემალებოდნენ და სახში რაღაცნაირი და ისეთი განწყობა იდგა ხოლმე. მახსენდება პირველი მოპარული წიგნი მაღაზიიდან, ფორცა იტალია, გურამ ფანჩიკიძის, ფეხბურთის ფანი ვარ, მაგის მერე და მან დამაყენა გზაზე. და ესე შემდეგ წიგნი ყოველთვის ჩემი მეგობარი იყო. აი რაღაც კითხვები მოდის ხოლმე ცხოვრებაში, რომელზე პასუხებიც რაღაც კონკრეტულ ადამიანს არ აქვს და სწორედ წიგნი იძლევა ხოლმე ხანდახან, საით წახვიდე, როგორ მოიქცე და ასე შემდეგ. აი ამ პროცესს რაც შეეხება ხმამაღლა საჯაროდ წიგნის კითხვა, ხო? პროცესი, რომელიც როგორც თქვენ გითხარით, მე-14 საუკუნიდან მოყოლებული იქცა ძალიან ინტიმურ ურთიერთობად, ხო? კითხველსა და წიგნს შორის. ანუ კითხველი გაჩუმდა. კითხველი გაჩუმდა და წელიწადში ერთხელ კითხველს
და მწერალს ვაიძულებთ რომ ისევ ხმა აიმაღოს. და ხო, რაღაცას რომ ვკითხულობთ ისე როგორც გვინდა რომ წავიკითხოთ. მაგრამ როდესაც სხვებს ვუკითხავთ, აქ შეიძლება ისეთი გულწრფელები ვერ ვიყოთ, როგორც საკუთარ თავთან ვართ კითხვის დროს. როგორ შეიძლება რომ ამ გულწრფელობას მიაღწიოთ, როდესაც საჯაროდ უკითხავთ სხვებს? ჩემი აზრით, გულწრფელობის დაკარგვაზე უფრო მნიშვნელოვანი რაღაც ხდება ის, რომ შემოდის კრიტიკული ყური ამ შემთხვევაში. და როდესაც მაგალითად ტექსტზე ვმუშაობ, მე ვკითხულობ ხმამაღლა და თუ მაგალითად დედა გამოვიჭირე შენსავით და იმას წავუკითხე, ან მეგობარი, ძალიან მეხმარება ის, რომ ვგრძნობ გარე თვალს, გარე ყურს, გარე მსმენელს, რომელიც მაიძულებს, რომ უფრო სხვანაირად დავინახო ის, რაც დავწერე, უფრო კრიტიკული გავხდე. მარტო რომ წვიყო, მაინც ვაკეთებ ამას და აი პირდაპირი ტესტი, პირდაპირი ნიშანი იმისა, რომ ტექსტი არის გასასწორებელი, არის როდესაც ენაგებმება. იქ ესე იგი რაღაცა, აი ეს მუსიკარი დარღვეული, რაღაც არის შესაცვლელი, ამასაღები, ჩასამატებელი. ამიტომ ხმამაღლა კითხვა მართლა რაღაცა ისე მონოსპექტაკლივით არის, რომელიც ამას კიდე ხმაში აუდიო გასაცხლებას ახდენს ამ ტექსტის და სხვა პლანში გადაყავს და სხვანაირად მოგასმენინებს შენივე დაწერილსაც კი არა თუ კომფორტულად გრძნობ თავს ხმამაღლა კითხვის დროს, როდესაც საკუთარ ტექსტს კითხულობ თუ სხვა ავტორის ტექსტს? საკუთარ ტექსტს კითხულობ გაცილებით კრიტიკულად, ამიტომ არ ვარ იმდენად კომფორტულად. სხვის ტექსტთან გაცილებით კომფორტულად ვარ, მაგრამ თუ თარგმანი ან თუ რაღაცა შეიძლება იქაც კონდეს, რომ აქ ეს რატოა ესე ან. მაგრამ მე ვცდილობ, რომ აი იმის დინამიკას, იმის ტემპორიტმს ბოლომდე ჩაწუდა, ესე ვთქვათ. ხო, ძალიან საინტერესოა ასევე ჩვენ ბევრი ვისაუბრია, მათ შორის სულ ცოტა ხნის წინ ბესო იყო ჩემი სტუმარი რადიოში და ვისაუბრეთ იმაზე, როგორ მონაცვლეობს ჟანრები მის შემოქმედებაში, ხო? როგორ გადადის რომანიდან მოთხრობაზე, მოთხრობიდან რომანზე და ასე შემდეგ. როგორც აი იმ ინტერვიუდან გავიგე, ახლა არის მოთხრობების პერიოდი თქვენს შემოქმედებაში. კი, ძირითადად სულ მოთხრობების პერიოდით გას ხოლმე, ხანდახან გამიქცევა ხელი უფრო დიდი. ხო, გამოერევა. გამოერევა, ასე ვთქვათ, ესე 10-ში ერთი შეიძლება ესე ვთქვათ, მაგრამ ძირითადად მაინც აი ეს მეთმა არ ვიტყვი მის სახელს და გვარს ლიტერატურმა მითხრა ამას წინათ, რომ დიდ ციკს რაღაც ამაკითხებს, სად მაგ მაგისდროო და შესაბამისად რა ვიცი, ვცდილობ რომ მოთხრობაში შევატივი საქმელი, ის ემოცია, რაც თქვა შეიძლება სარომანო იყოს. ხო, შეიძლება სარომანო იყოს. ხო, აი შერჩევის პროცესში, ხო, მით უფრო რომ კრიტიკულები ხარ საკუთარი ნაწარმოებების მიმართ და აი აქედან უნდა არჩიოთ რაღაც ისეთი, რაც ამ დღეს თქვენს განწყობას ყველაზე მეტად შეესაბამება. როგორ არჩევთ იმას, რა უნდა წაიკითხოთ ხმამაღლა? მე ვარჩევ ძალიან კაცრი კრიტერიუმით, რომ მოკლე დროში, მაგალითად 2 წუთში, ეს ზომავ, ჩაეტიოს სათქმელი, ანუ რაღაცა დაიწყოს და დამთავრდეს. ეს ყოველთვის ძნელია პროზაში. ხო, და პოეზია ახლა საუკეთესო გასაზიარებელია ხმამაღლა და რომანში, იგივე მოთხრობაში, რომელიც არ იძლევა საშუალებას, რომ მთლიანად წაუკითხო ადამიანებს, ყოველთვის გიწევს დამონტაჟება და ხანდახან შეიძლება რაღაც ამოიღო კიდეც იმისთვის, რომ აი იმ 2 წუთში მკითხველამდე მიიტანო აზრი და გარკვეული შთაბეჭდილება მას შეუქმნა. მე მგონი ეს წარსული სატელევიზიო გამოცდილების ანარებია, ხო? ნუ ამ შემთხვევაში დღეს დღევანდელ დღეს აი ამ თამაშში მეც მივიღე მონაწილეობა, რასაც აი პუშკინის სკვერში პირველი წიგნი, რომელიც ესეთი ამოტრიალებული იყო და არ ვიცოდი რა იყო, საბედნიეროდ ასე ვიტყვი, ალეკო შუღლაძის, ჩვენი მეგობრის კოლეგის გადამალვა აღმოჩნდა და სწორედ იქ იყო ჩანართი ესეთი ძალიან, რო გადავშალე ზუსტად იმ ადგილზე გადავშალე და მივხვდი, რომ ეს უნდა წამეკითხა, იმიტომ რომ თან იქ ვახსენე კიდევაც მიკროფონში, რომ დღეს არამხოლოდ საჯაროდ კითხვის დღე არის წიგნის, არამედ დღეს არის სტალინგრადთან საბჭოთა ჯარებმა გერმანიას ასე ვთქვათ მიაყენეს საბოლოო დარტყმა და დაიწყო, სად ვიქნებოდით პირიქით რომ მომხდარ იყო არავინ იცის და ზუსტად ეგეთივე ჩანართი იყო აი რაღაც იმაზე საკონცენტრაციო ბანაკზე ასე შემდეგ და ესე დაემთხვა რაღაც მაგია არსებობს, ბატონო არსებობს, რაღაც მისტიკა არსებობს და ეს წიგნი მე როგორ საჩუქრად როგორც პირველ წამკითხველს და რა ვიცი, ძალიან შემთხვევითი შემთხვევაში ასე ვიტყოდი. ეს არჩევანი. და დაკვირვებით, როგორი იყო ასაკობრივი სტატისტიკა, ასე ვთქვათ, მსმენელის? ძალიან მრავალფეროვანი. ყველაზე მეტად რაც მიხარო და იყვნენ ბავშვები. ხო, ეს ძალიან. ძალიან პატარებით, სკოლის მოსწავლეებით და მაღალი კლასის მოსწავლეებით და სტუდენტებით.
ხნიერი ადამიანი ძალიან მართლა ძალიან მრავალფეროვანი იყო. მარიკა დარჩიამ დღეს გითხრა, რომ ექიმების რჩევით თან ახლა ამ COVID სიტუაციასაც გამოვეხმაუროთ. Ბუშტების ბერო არ ყოფილა ფილტვებისთვის ისეთ სასარგებლო, როგორც ხმამაღლა კითხავთ. კიდევ ერთი ფუნქცია შემატა ხმამაღლას. ხო, იმიტომ რომ ამ დროს მართლა თან მით უმეტეს ადამიანების წინაშე, ქუჩაში, ხმაურში სუნთქვის გადანაწილება, ხმის ამოშვება, იმ სათქმელის მიტანა მსმენელამდე არის გარკვეულ რაღაც ბიოლოგიურ პროცესთან დაკავშირებული და მართლა სასარგებლო ყოფილა ხუმრობის გარეშე. თან მე გავარჯიშებული ვარ, მე ვთქვი ახლა რომ ბავშვებიდან ახში ოჯახი გაჭა გაწამებული მყავდა მეთქი და კიდე სკოლის პერიოდს გავიხსენებ, როდესაც მასწავლებელს უკაცრავად და თქვა საპირფერეშოში მომდებოდა გასვლა, უცებად მემტოვებდა ხოლმე, რომ კაცი გამერთო და რაღაცა წამიკითხა ხმამაღლა და იქ დაჭდაწერა დამდერძისა დრო დავიწყებდი, აღარ ჩერდებოდი და იქ შუშანი კი ყველაფერი ხმამაღლა მაქვს ჩემი კლასისთვის საკითხული. ასე რომ არ გამჭიროთ ძალიან ბუნებრივი მდგომარეობა. ხო, საჯარო კითხვა. ხო, რაც შეეხება იმას თუ რა ემოცია მოდის მსმენელისგან, კითხველისგან, რომელიც მსმენელად იქცევა ერთი დღით. და რა გზას გაძლევთ ეს თქვენ როგორც ავტორებს? დღევანდელი შეხვედრის შემდეგ რა შეიძლება ველოდოთ თქვენს მომავალ ნამუშევრებში? იცი რა, ეს კონკრეტულად საერთოდ რეაქციები ყოველთვის მიგითითებს იმაზე, რაც გინდოდა რომ გეთქვა თქვით უბერა. როდესაც საკუთარ ტექსტს კითხულობ, მაშინ ნამდვილად ასეა. ზოგადად ეს დღე მაგონებს ბესოსგან განსხვავებით მე ჩემ ბავშვობას, ღრმა ბავშვობასთან ვაბრუნებს იმ კუთხით, რომ მაშინ მიკითხავდნენ ხო ხმამაღლა და დედის ხმით ბევრი რამე მახსოვს. ასევე მახსოვს ის პერიოდი, როდესაც უკვე დაიწყო ყველაზე საინტერესო მომენტში შეწყვეტა. კითხვის, იმიტომ რომ მე უნდა გამეგრძელებინა. და ამდენად რეაქციებზე დამოკიდებულები ვართ ნამდვილად მწერლები, თუმცა წერის დროს იმდენად თავისუფალი ხარ და უნდა იყო კიდეც თავისუფალი. ამ დროს ჯობს რომ რაღაცაზე არიფიქრო დამატებით და ეს რაღაც თვით ცენზი არ დაუწესო შენ თავს, იმიტომ რომ ამისთვის მე კიდე გაქვს დრო, კიდე გაქვს ამის გადაწერის და რედაქტირების. კი, ბევრ ქარცეცხლს გამოივლის სანამ თქვა გაუშვებ უკვე ხელიდან. ასე აი დღევანდელი დღე თქვათ რო არსებობს ხოლმე რაღაც თარიღები, ეს თარიღები გვეხმარება ხო თემის წინაპლანზე წამოწევაში. აი თქვათ ახლა დაუნის სინდრომის მსოფლიო დღეა თუ აღინიშნება, ვლაპარაკობთ ამ ადამიანების უფლებებზე და აი დღესაც შეგვიძლია წიგნის უფლებებზე ვილაპარაკოთ და ვთქვათ რომ გამოხატვის თავისუფლება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ზუსტად ის არის რაც მკითხეთ, რომ მე არ მინდა ვიყო დამოკიდებული რეაქციებზე, მათ შორის არც მაღალჩინოსნების რეაქციებზე, მინდა ვიყო თავისუფალი. და ეს თავისუფლება არის ზოგადად გამოხატვის თავისუფლება, დემოკრატიული საზოგადოების საფუძველი და შემოქმედების ძალიან მნიშვნელოვანი ფუნდამენტი. მე ჩემს მხრიდან ამომატებდი რომ თვითონ სამუშაო პროცესში მე კამ როგორც ახსენა ძალიან მეხმარება, იმიტომ რომ 20 წელია მყავს ესეთი კარგი კითხულთა ასე ვთქვათ ფოკუს ჯგუფი, როდესაც რაღაც ტექსტზე ვკითხულობ, სწორედ მათ ვაკითხებ ხმამაღლა და ზუსტად ხვდები აი იმ ინტონაციაზე, იმ ხმაზე, იმ ემოციაზე, სად ჭრიჭინებს ტექსტი, სად რაღაც აკლია, სად ჩავარდნა, სად ზედმეტი კორძი აქვს და ეს აუცილებლად ხმამაღლა კითხვით ჩემ თვალწინ ხდება ხოლმე. უკვე სხვა ხმით გებულობ აი ამ მინუსებს და პლუსებს და ასე შემდეგ. ხო, მაგრამ მეორე მხრივ ხო შეიძლება რომ გინდოდეთ რომ ეს ასეც იყოს, აქ მკითხველს ენა დაებას, აქ მკითხველმა ისე ვერ წაიკითხოს ისე თავისუფლად როგორც აქამდე მოვიდა. ხო და გაჩერდეს და დიდი პაუზა აიღოს და დაფიქრდეს, ხო? მაჩვენეს. კი, შენერია. იმისთვის რომ გაიაზროს მანამდე რა ხდებოდა და აქამდე როგორ მოვიდა. ხო და უკან დაბრუნდეს. უკან მინ არ დაუბრუნებულან წიგნის კითხვის დროს. საინტერესოა თვითონ თქვენთვის მწერლებისთვის რამდენად მნიშვნელოვანია ეს დღე, იმიტომ რომ თქვენთვისაც ეს არის ერთგვარი რაღაცა ინტერაქციის საშუალება თქვენს მკითხველთან თუ პოტენციურ მკითხველთან მაგალითად. ყველა დღე მნიშვნელოვანია, რომელიც წიგნის პოპულარიზაციას რაიმე ფორმით ემსახურება. აი მართლა ყოველი ესეთი დღე არის მნიშვნელოვანი, მით უმეტეს თუ ეს აღინიშნება ფართოდ, როდესაც იცი რომ ამაში ჩართულია ძალიან ბევრი ორგანიზაცია, სკოლა, ხა დღეს ჩვენ იმ გარეგონისტიების გარდა კიდევ კონდა სკოლებთან შეხვედრები, პატარებთან იმათთვის არჩევ რა შეიძლება იმათთვის იყოს მისაღები, რომ ერთად წაიკითხოთ, მე რაიმათგან მოდის სრულიად არაპროგნოზირებადი კითხვები და ბავშვის რეაქცია ყოველთვის განსხვავებული და ძალიან საინტერესოა. ვუწრფელი. კი და ასეთი საშუალება ხო ყოველთვის ნამდვილად არ გვაქვს და წელწადის ეს დღე ამიტომ ნამდვილად გამორჩეულია. მით უმეტეს ესეთი სავალალო სტატისტიკა არსებობს საქართველოში, რომ დღეს ყოველდღიურად წიგს ხოლმე 1000-მდე ადამიანი კითხულობს საქართველოში, ძალიან ცოტა. კი ბატონო, სტატისტიკით ვერ მომიწონებთ თავს ნამდვილად. ხო და ამიტომ აი ესეთი მსგავსი ღონისძიებები
რაღაცნაირად ესე პიძგია ხოლმე. ეს არის ადამიანებთან ურთიერთობა წიგნის გზით, ხო? ჩვენ იქ ვიყავით შეკრებილები, რა ვიცი, აი ათეულობით ადამიანი მოვიდა, ჩვენ შორის ურთიერთობა შედგა სულ წიგნის ფურცლებით, დაწყებული ალეკო შუღლაძით და ჯემელ ქარჩხაძით, ლიოსათი დამთავრებული, იმიტომ რომ იქ იყო თარგმანები, მსოფლიო ლიტერატურა, კლასიკა, თანამედროვე მწერლობა და აი ეს ცვენა იყო აი ამ ფრაგმენტების სულ სხვადასხვა წიგნებიდან. ჩემი აზრით აღძრავდა სურვილს. არა მარტო იმ წიგნის წაკითხვის, რომელიც საჩუქრად გერგო, კიდე რაღაც რაღაცებით დაინტერესდნენ ადამიანები. როდესაც წიგნს იღებთ ხელში, აუდიტორიაა წინ და იწყებთ კითხვას, რას უსახავთ საკუთარ თავს მიზნად, რა უნდა გააკეთოთ იმისთვის, რომ ჩათვალოთ, რა შედეგი უნდა დადგეს, რომ ჩათვალოთ, რომ თქვენი საჯაროდ კითხვა გამოვიდა წარმატებული. იმ ჯგუფიდან ერთ ადამიანს მაინც უნდა შეეხმიანო და უნდა იგრძნო, რომ მის გულს შეეხმიანა ის ნაწყვეტი, ის პრობლემატიკა, ის თემა. ამ დროს მართლა არის ხოლმე აუდიტორიიდან წამოსული რაღაცა სიტყვიან, რომ აი მე მაქვს ესეთი გამოცდილება, აი ზუსტად ამაზე მიფიქრიან რაღაც და ეს არის აი ძალიან ძვირფასი კვეთის წერტილი, რომელიც ავტორსა და მწერალს შორის უნდა შედგეს. და კიდევ ერთი, რომ ჩემთვის ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ხვის ტექსტს ვკითხულობ, წინასწარ გადავიკითხავ ხოლმე ჩუმად და ალბათ საჭიროა ეს ხმის დაჭერა, თვითონ ავტორის აი ემოციის დაჭერა, იმიტომ რომ ცუდად წაკითხული ტექსტი და არასწორად წაკითხული ტექსტი, არასწორი პაუზებით, არასწორი რაღაც აქცენტებით, უკვე რაღაცა სხვანაირად ისმის, სხვანაირად იკითხება, სხვანაირად აღიქმება. და ეს სწორად კითხვა. მხოლოდ კითხვის ოდნა არ კმარა ჩემთვის, არის საჭიროა ის ზუსტად აი ისე წაკითხვა, როგორც ავტორმა დაწერა. ხო, ეს არის ის დიდი პასუხისმგებლობა, რომელიც თქვენ გეკისრებოდათ, ხო, იმ ადამიანებს, რომლებიც ცდილობდით თქვენი ემოცია აქამდე ნაცნობი თქვენთვის, ან უცნობი, იმიტომ რომ შემთხვევით შერჩევის პრინციპი იყო და იქვე უნდა დაგეჭირათ, შეიძლება უცნობი ავტორის შემთხვევაში. და გამბრელებსაც, ყველა იმ ადამიანს, ვინც იქ იყო. ხო, და ეს ყველაფერი უნდა მიაწოდოთ სწორად, რაც მარტივი საქმე არ არის, რთული საქმეა და ბევრი ასპექტისგან შედგება. მათ შორის ის ბიოლოგიური პროცესები, რომელიც ახსენეთ და რომელიც ცხადია ძალიან მნიშვნელოვანია და ის ემოციური ძაფები, ხო, რომელიც უნდა გაიბას მკითხველსა, ხმამაღლად მკითხველსა და მომავლის ჩუმად მკითხველს შორის. ჩვენ არაერთხელ თქვით, რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა საკუთარი ტექსტის კითხვა, მაგრამ კოლეგის ტექსტის კითხვაც ვფიქრობ, რომ საკმაოდ დიდი პასუხისმგებლობაა თქვენთვის, მეგობრის, რა თქმა უნდა. კი, ერთხელ მახსოვს როსტო რუხაძის წიგნის პრეზენტაციაზე ესე გადაწყდა, რომ ჩვენ უნდა წაგვეკითხა მისი მოთხრობები და მოვემზადე მაქსიმალურად და მახსოვს ავტორი თვითონ რუსიკო, როგორ გვისმენდა. აი გვისმენდა როგორც საერთოდ პირველად რო ესმის და როგორი დაინტერესებული იყო და მე ყვებოდა ამ თავისი ემოციის შესახებ, რომ თქვენი დამოკიდებულება, როგორი ზვირფასი იყო ჩემ მიმართ. კი, ანუ აი ეს გაზიარება, სადაც ცოცხლდება წიგნი, რამდენხანს იცოცხლებს ეს წიგნი ამაზე ახალმა დამოკიდებული. ხო, ალბათ ეს არის პირველი გააზრება ავტორის მხრიდან, რომ ნაწარმოები მოგწყდა და დაიწყო თავისი დამოუკიდებელი ცხოვრება. ცხოვრება, ნამდვილად გალაქტიონს არ ვიცი მოეწონებოდა თუ არა რომელიმე, თუნდაც ჩვენთვის ძალიან ძალიან ძვირფასი დიდი მსახიობის მიერ წაკითხული მის ლექსი. არ ვიცი, ეხა ის ხმა ხო ჩვენ არასდროს გალაქტიონის წაკითხული. ხო, იმიტომ რომ ეს ხო აღარასოდეს ეს ხო სამუდამოდ გვებეჭდება მეხსიერებაში, ხო ის ისე კითხულობს, ეხა მე ნამდვილად ვერ დავიჩამებ, რომ ჩემ ტექსტს ისე წავიკითხავ, რომ თელს ეს ეგი სისავსეს მივანიჭებ. კე უნარი და ნიჭი არის ტექსტის ასე კითხვა. ნამდვილად, ამიტომ ავტორის წაკითხული ტექსტი ხანდახან მართლა სხვანაირი ახლა აკამორჩილაძე თვითონ როგორც კითხულობს თავის ტექსტებს. ხანდახან მეჩვენა, რომ ძალიან მოგრძელებულიც კი აკითხვის დროს. აი მე თვითონ წიგნის პრეზენტაციებზე ყოველთვის მეპატეჟები ხოლმე, მეგობარ მსახიობებს და ასე ვთქვათ მხატვრული კითხვის ეს არის ხოლმე რაღაც უკან განყოფილება ამ პრეზენტაციაზე და მათი წაკითხული სულ სხვანაირია ხოლმე. მე სულ სხვანაირად ვკითხულობ. და ესეც საინტერესოა, იმიტომ რომ ისინი თვითონ პროფესიონალები არიან, კიდე სულ უფრო სხვანაირად იციან აი ტექსტს. თუმცა ავტორის დამოკიდებულება ტექსტთან უფრო საინტერესოა. ხო, უფრო სხვა არის, ცოტა განსხვავებულია. ჩემთან ზათობელი ჯანაშვილი იყო თქვენთან შრომელი, რომელმაც ნუ ისე წაიკითხა ის ნაწყვეტი, რომ მეც გაოგნებული ვუსმენდი, არ ვიცოდი თუ ამდენი ემოცია შეიძლება და იმ პატარა მომენტში ყოფილიყო. ძალიან ბევრ საინტერესო ამბავს შევეხეთ. ცხადია. და ასევე უნდა აღინიშნოს, რომ არსებობენ ავტორები და საბედნიეროდ
მრავლად არიან ქართველი ავტორები, ისეთები, რომლებსაც არამხოლოდ წერა შეუძლიათ, არამედ შეუძლიათ ისე წაიკითხონ, რომ შემდეგ მათი ხმით კითხულობ. ხო, ეგეც არის. მე არ ვიცი ყველა ასე კითხულობს რა, მაგრამ მე არ წარმომიდგენია ბესი ხარანაულის ლექსის კითხვა ბესი ხარანაულის ხმის გარეშე. ანა კორძაია ის ხმა მე სამადაშვილის პროზის ხმის გარეშე. კი ბატონო. ძალიან ბევრი არის და საბედნიეროდ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროცესი მიმდინარეობს ქართულ ლიტერატურულ სივრცეში, რომლის მნიშვნელოვანი მონაწილეები ხართ თქვენ და ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ მობრძანდით, გვესაუბრეთ იმ დამოკიდებულების შესახებ, რომელიც გაქვთ აი ამ დღესთან დაკავშირებით და არამხოლოდ ამ დღესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს მიმართება დღევანდელი დღისადმი მხოლოდ დღევანდელი დღისადმი მიმართება არ არის, ეს არის მთელი პროცესისადმი დამოკიდებულება და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ეს ყველაფერი გაგვიზიარეთ. ეკატერინე ტოგონიძე და ბესო ხვედელიძე გახდნენ ჩვენი გადაცემის დასკვნითი ნაწილის სტუმრები. ამას ვასრულებთ დღევანდელ გადაცემას, რომელიც შეეხებოდა წიგნის საჯაროდ კითხვის მსოფლიო დღეს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დღის კოდი დაგიბრუნდებათ ხვალ ტრადიციულ დროს 16:00 და 20:00. ნახვამდის.